112 ხედავთ სმენა დაქვეითებული პირებისთვის ახალი უფასო სერვისი ამოქმედდა. ბენეფიციარებს SMS და ვიდეო ზარის საშუალებით გადაუდებელ სიტუაციებში მომსახურების მიღება 24 საათის განმავლობაში შეეძლებათ. ახალი სერვისის პრეზენტაცია დღეს ბათუმში გაიმართა. ცენტრის წარმომადგენლის თქმით, გადაუდებელი დახმარების შესახებ შესული შეტყობინება გადაეცემა სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურს, საპატრულო პოლიციასა და სახანძრო სამაშველო სამსახურს. სმენა დაქვეითებული პირებისაგან შემოსულ შეტყობინებებს მიიღებენ ჟესტური ენის მცოდნე ოპერატორები, მაგრამ ისინი მხოლოდ ქართული ენის მცოდნე ბენეფიციარებს მოემსახურებიან, რადგანაც როგორც 112-ის წარმომადგენელი განმარტავს, ჟესტური ენა ერთმანეთისაგან განსხვავდება. სერვისით სარგებლობისთვის საჭიროა წინასწარი რეგისტრაცია. 27 მარტიდან სარეგისტრაციო ფორმის შევსება შესაძლებელია 112-ის ვებგვერდზე ან 112-ში სატელეფონო ზარის განხორციელებით. სერვისი გულისხმობს ამ პირების წვდომას 112-თან მხოლოდ გადაუდებელ შემთხვევებში SMS-ის და ვიდეო ზარის საშუალებით და სწორედ ამიტომ, რომ ინფორმაცია მივაწოდოთ თითოეულ პირს და თითოეულ ბენეფიციარს, ვატარებთ რეგიონალურ პრეზენტაციებს. სარეგისტრაციო ფორმის შევსება აუცილებელია ქართულ ენაზე, თუმცა შემდეგ, როდესაც უკვე დაჭირდებათ რუსულ ან ინგლისურ ენაზე დაუშვათ შეტყობინების განხორციელება, SMS-ით შეძლებენ, თუმცა რაც შეეხება ჟესტურ ენას, შესაძლებელია მხოლოდ ქართული ჟესტური ენით სარგებლობა. ადრევე ამის შესახებ საერთოდ კი ვიცოდი, წარმოდგენა მქონდა, მაგრამ ის იყო, რომ მიუწვდომელი იყო ჩვენთვის. ექიმის გამოძახება მჭირდებოდა ამ მშობლის დახმარებით, ან თარჯიმნის დახმარებით. იმ წუთას თარჯიმანი ჩემთან თუ არ იმყოფება, მჭირდებოდა და მექმნებოდა პრობლემები. ეხლა ვგზნობ, რომ ეს გაადვილებული იქნება ჩემთვის და მე მგონი ხელმისაწვდომი იქნება, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით.